მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე როა ხო და დღეს ვიღებთ ისევ მსოფლიო ჩემპიონატს მეგობრებო, საფრანგეთის ნაკრებით. ვნახოთ აქ მაინც თუ გახდებით ჩემპიონი და დღეს ვითამაშებით მაროკოს. თქვენ დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და რავი, დავიწყოთ რა თამაში პირდაპირ. ნახევარფინალია, ამას თუ მოვიგებთ, გავალთ ფინალში. ასევე არ დაგავიწყდეთ მეგობრებო არხის გამოწერა და ვიდეოს დალაიქება. წინაზე პირველ თამაში გერმანიას შევეჯიბრეთ და მოუგეთ 1-0, მეორე თამაში ბრაზილიას შევეჯიბრეთ და მოუგეთ 2-1 და ამ თამაში ვნახოთ მაროკოს რას უზამთ. და თუ მოუგებთ საერთოდ მაროკოს, ეს არის ჩვენი საფრანგეთის ნაკრები და ეს არის მაროკოს ნაკრები. აჰა. კარგად, დავიწყეთ, ჩვენია ბურთი. დავიწყეთ თამაში. ოპა, აქ კონდეა მაგარი დატრიალდა, მაგრამ არ გამოუვიდა მოტყუება და წამოუვიდნენ შეტევაზე. წამოუვიდნენ და რას იძამენ, აბა და რა გადავრჩით მეგობრებო. აქ დუე პასაძლებს ბაპე რას იძამს, აბა არა, არ გამოგვევიდა. ძალიან დაძაბული და მაგარი თამაში იქნება ჩემი აზრით. აქ არა, 1-1-ზე მეკარეზე და გაგვიტანეს მაროკომ, გაგვიტანა ბურთი. გაგვიტანეს მეგობრებო, ჰოპა, დაიძაბა სიტუაცია. მაროკომ გაგვიტანა ბურთი, ეხა ჩვენ უნდა გავუტანოთ უეჭველი. მაგრამ ასე ბურთი თუ აგორავით, ვერაფერსაც ვერ გავუტანთ, მაგრამ მაშინია ბიჭო, ბურთი არ გაგვიტანონ კიდე. აქ დუეზე გადაცემა. პაპე, რას იზამს, აბა, რას მოიფიქრებს პაპე? ვერაფერი ვერ მოიფიქრა. და რას ვიძამთ, აბა? რაბიოტი დაარტყა, უფრო სწორად რაბიო დაარტყა და ვერ არაფერი არ გამოუვიდა. და წამოვიდნენ ისევ შეტევაში, მაგრამ არა. ჩაუშალეთ მეგობრებო შეტევა, აქ დუე რას იზამს, ცრუ მოძრაობა, მეორე ფეხბურთელსაც გაუკეთებს იგივეს, არა, აქ დუე, ისევ დუე საჯარიმოში დაარტყა, წაიქცა, მაგრამ ეს ჯარიმა არ იყო. აქ რა ხდება, რა დაძაბული მატჩი მიდის მეგობრებო, პირველი ტაიმი მორჩა. არა, მეორე გოლი არ გაიტანონ. აბა რა, თქვენ გამოიწერეთ არხი და ლაიქეთ ვიდეო და დაუმარცხდით მეგობრებო პირველ ტაიმში და ოფსაიდი იყო. მოდი მეგობრებო, ეხა გადავაგდოთ ასე ბურთი და მორჩა რა პირველი ტაიმი. არ მეგონა ასე თუ მორჩებოდა. ვაგებთ 1-0-ს მაროკოსთან. მეგობრებო და ნახდათ არ ვინდა ეხა რომ ფინალში წავაგოთ და აქ რა ხდება? არა, პაპემ ვერ გააკეთა პასი, საერთო ჯამში კუთხური მეგობრებო. იქნება აქ რამე ვქნათ. დარტყმა! არ გამოგვივიდა ეს დარტყმა მეგობრებო. ბიჭო, რაღაცა უნდა ვქნათ ეხა თორე. ვაგებთ და ეს არ გვაწყობს. არა, ძალიან მაგრა თამაშობენ, ძმა. ოპა, საფრანგეთს აქ ბურთი, აქ რას ვიზამთ, შუაში პასი, არა ძალიან ცუდი პასი იყო ეხა. ძალიან ცუდი პასი იყო ეს, გოლი არ უნდა გაგვეშვა ნამდვილად. და აქ რაბიო ითხოვს ბურთს. ძალიან ცუდი პასი. ოკეი. ოპა, აქ რას ვიზამთ? ბაპე. უკან წამოიღო ბურთი. აქ რა ხდება? დარტყმა ოლისე. დარტყმა რაბიოტი და გოლ, აბა რა, გაუთანაბრდით მეგობრებო, 1-1. რაბიო გაიტანა გოლი მეგობრებო, თავიდან მეგონა რომ წავაგეთ და გათანაბრდა ანგარიში 1-1. აი მართლა დაძაბული და მაგარი თამაშია, იმიტომ რომ ანუ პირველი გოლი თან იმან გახსნა მაროკომ და საერთოდ არ ველოდი, იმიტომ რომ ეს და მეგონა რომ მოვიგებდით და ჯერ ადრე მაგას ვფიქრე, შეიძლება კი მოვიგოთ კიდეც. აქ რას ვიზამთ? ოლისე. აქ ოპა, დამატება, დარტყმა და დუეს გააქვს გოლი. აბა რა, დუეს რა მაგარი გოლი გაიტანა. აბა რა, მოვიგეთ მეგობრებო, თითქმის მოვიგეთ, ერთი წუთი დაამატა საჯმა და გავიტანეთ გოლი. ალბათ ახლა მსაჯი დაასრულებს მალე თამაშს და დაასრულა კიდეც და მაროკოს მოვგეთ და გადავედით ფინალში მეგობრებო. შემდეგ ვიდეოში თუ გინდათ რომ გაიგოთ ვინ გახდება ჩემპიონი, აუცილებლად უნდა დაალაიქოთ, გამოიწერეთ არხი და ძალიან დაძაბული თამაში იყო თავიდან მაროკომ გახსნა ანგარიში და ეგრევე შემოუტრიალეთ თამაში 70 წუთი თუ რაღაც იყო, უკვე თამაში მთავრდებოდა და თითქმის და შემოუტრიალეთ, ორი გოლი გაუტანეთ და გაუტანა რაბიომ და დუემ. კარგეთ, თუ მოგეწონათ ვიდეო, დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და ნახვამდის.